Radio Georgian Times-ის დილის სტუმარი. დიამშვიდობისა კიდევ ერთხელ ყველას უსმენთ Radio Georgian Times და დღეს შეიძლება ითქვას რომ გვაქვს რუბრიკის პრემიერა პოლიტიკოსები არაპოლიტიკური რაკურსით და ძალიან დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩემს პირველ სტუმარს ამ რუბრიკაში ნაციონალური მოძრაობიდან პოლიტიკოს ხატია დეკანოიძეს რომელიც უკვე სტუდიაშია დიამშვიდობისა პირველ რიგში მოგესალმებით მოგესალმებით ყველას მივესალმები ვინც გვისმენს გვისმენს და გვიყურებს ასევე სოციალურ ქსელშიც Facebook-ზე თუ კი რადიო მიმღება თან ხართ შეგახსენებთ რომ შეგიძლიათ მოგზევნოთ მარტივად Radio Georgian Times-ზე და გამოიწეროთ ჩვენი სიახლეები ხატია მე დღეს მთელი რამდენიმე საათის განმავლობაში ვსაუბრობდი თუ რაოდენ საინტერესოა ზოგადად პოლიტიკოსის ცხოვრება იმასთან ერთად რომ არის რთული და ახლა წინა საარჩევნო პერიოდში ყველა პოლიტიკოსს განურჩევლად სხვადასხვა პოლიტიკური მოძრაობისა გაქვთ საკმაოდ აქტიური და დატვირთული რეჟიმი ეს მოიცავს კარდაკარ შეხვედრებს სხვადასხვა ასე ვთქვათ იდეის გაზიარებას პრობლემების მოსმენას და ასე და ასე შემდეგ თუმცა მე ასე მინდა დავიწყოთ დღევანდელი საუბარი ცოტა მეტიკეც იქნება ეს მოცილებული მაგრამ ძალიან საინტერესო ფიქრობ იმიტომ რომ ალბათ ბევრი დაინტერესებულია თქვენი პერსონით და მოდით დავიწყოთ ასე ძალიან მარტივი შეკითხვით რა ხდებოდა თქვენ ცხოვრებაში ვიდრე გაჩნდებოდა სიტყვა პოლიტიკა და ის რაც პოლიტიკას ახლავს თან ძალიან დიდი მადლობა და მიხარია რომ ესე არატრადიციულად უნდა ვისაუბროთ იმაზე და უშუალოდ როგორი გრძნობა გვაქვს, რას ფიქრობთ, რას ვაკეთებთ და ასე შემდეგ და მართლა ნამდვილად კარგი რუბრიკაა და გილოცავთ და დიდი მადლობა რომ ესე პირველად მომიწვიეთ. იცით რა, 2001 წლიდან და მანამდე კიდევ რაღაც გარკვეულ წილად სტუდენტი სადამ ვიყავი ნამდვილად მუშაობდი, ან 2003 წლიდან ვარ საჯარო სამსახურში. კი ბატონო. და არასოდეს არ ყოფილა ჩემი ცხოვრება ისე რომ ყოფილი კონ თავისუფალი ყოფილიყავი, ან რაღაც თავისუფალი დროის დეფიციტი მქონდა სულ, იმიტომ რომ სულ მუშაობდი, მუშაობდი საკმაოდ საპასუხისგებლო ასე ვთქვათ პოზიციებზე. და ძალიან პატარა ვიყავი, როდესაც საკუთარი, ასე ვთქვათ, საკუთარ დამოუკიდებელ ცხოვრებას შეუდექი, ანუ დაახლოებით ესე 18 წლიდან მუშაობ, ჯერ სტუდენტი ვიყავი და სიმართლე გითხრათ, ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ჩემ მშობლებს, იმიტომ რომ ყოველთვის მახსოვს მათი დამოუკიდებლობა. აი, რამდენად იყვნენ ისინი ჩართული მაგალითად იგივე იმაში, რომ საუბრობთ, რომ ქონდათ თავისუფალი დროის დეფიციტი და უბრალოდ დაკავებული ბრძანდებოდით, მაგრამ ალბათ რაღაცებს მიმართულებას განსაზღვრა და თუ არა, იცით რა, ხა მე თვითონაც ძალიან ახალგაზრდები იყვნენ, მე როგორ გავჩდი, სტუდენტები იყვნენ და პრაქტიკულად მაშინ ისეთი პერიოდი იყო და მერე ყველა ძალიან უჭირდათ ჩემი ასე ვთქვათ ახ პატარა ბავშვის გაზრდა არ არის იოლი, როდესაც სწავლობ, მუშაობ, ხო და ამიტომ ყოველთვის დედას და მამას ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ყოველთვის მეტგნენ გვერდში და მასწავლეს დამოუკიდებლობა, რომ აუცილებელია კონდეს შენი საკუთარი, ასე ვთქვათ, პოზიცია ყოველთვის და განათლება, რომ არასოდეს არ ყოფილა განსხვავება მაგალითად ჩვენს ოჯახში, და უშ მეც მამყავს კიდე, რომ აი რაღაც დაუშვათ არ მომისმენია ჩემი დედიკოსგან და მამიკოსგან ესე ვთქვათ, რომ აი რაღაც ქალს არ სჭირდება, ან ქალის უპირველესი მოვალეობა ეს არის რაღაც ოჯახი და პირიქით ყოველთვის იყვნენ აქტიურად ჩართულები იმაში, რომ მე მიიღო განათლება, მქონოდა ჩემი საქმე და მე როდესაც ასე ვთქვათ მიჭირდა ნამდვილად, ანუ პატარა ბავშვი, სტუდენტი, სამსახური და ასე შემდეგ, დედა და мама ყოველთვის მეტნენ გვერდით. ძალიან მინდა რომ მიყვა თანმიმდევრულად, ამავდროულად მინდა ხაზი გაუსვა იმასაც, როდესაც ვაწარმოებდით ეგრეთ წოდებულ რისერჩს იმისთვის, რომ დღევანდელი ინტერვიუ ყოფილიყო საინტერესო, მაინც აქცენტს ვამხელმე იმაზე, რომ თავად პერსონის მიერ დანახული საკუთარი ცხოვრება არის საინტერესო, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში საზოგადოება, ვინც პოტენციური ამობჩეველია, ან გაზიანებულია, ან აწყენია, ან უბრალოდ კიდევ აქვს რაღაც ახალი მოლოდინი, ფიქრობ რომ თავად პერსონისგან არის საინტერესო მის მიერ დანახული ცხოვრება, იმიტომ რომ მე მაინც ვფიქრობ რომ საკუთარი ცხოვრების თავად შემოქმედები მშობლებთან ერთად ბუნებრივია, რომლებიც ბევრს განსაზღვრავენ, ვარ თავად ჩვენ. სწორედ ამიტომ მშობლებთან კავშირში ალბათ განსაკუთრებით სენსიტიური არის ხოლმე მათთვის ის წამოსული კრიტიკა, რომელსაც შვილზე ისმენენ. აი ამ ფაქტორს როგორ ხვდებიან, ამაზეც მინდა გავაკეთოთ. ძალიან ძიმეთ, ძალიან ძიმეთ, იმიტომ რომ შესაძაც ხარ საჯარო პოლიტიკაში და მათ შორის ხო მე საჯარო თანამდებობებს შესაძაც ვიკავებდი მათ შორის საქართველოსში და შემდეგ უკრაინაში. კაცო,
ალბათ, ალბათ, დიაფნის ფარგლებს გარეთაც. აი, ცეც საჯარო ფიგურას ყოველთვის თან ახლავს ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, გარშემო ინფორმაციული, ასე ვთქვათ, ფეიკები, ის ნაკადი, რომელიც უარყოფითი ნაკადი ინფორმაციული, რომელიც მოდის და ეხლა მე ყოველთვის ვცდილობდი, რომ როგორღაც ეს ორი ადამიანი და ჩემი შვილი უპირველეს ყოვლისა ამერიდებინა თან. იცით, მე მარტო ხელა დედა ვარ ძალიან დიდი ხანი, მაგრამ შობლები, შვილი, ოჯახის წევრები, რა ვიცი, ჩემი ძმა, ძალიან ისეთი პატარა ოჯახი გვაქვს, მაგრამ ყველანი ძალიან მეგობრობთ ერთმანეთთან. მაგრამ ვერ ვახერხებ, იცით, იმიტომ რომ ყოველთვის ყველაფერს კითხულობენ, ყოველთვის ყველაფერს, ასე ვთქვათ, უყურებენ ჩემი მშობლები და მაგალითად ორივეს აქვს გულსისართო დაავადება ძალიან სერიოზული და ყოველ რაღაცა სულ ექიმებში, სულ წამლებში არიან და იცით რა, საუბარი სულ გვაქვს ახლა ჩემი შვილი ახალგაზრდაა და ისმის რომ დაუშვათ თან ახლავს ასეთ ეს ხო თან ესმის რომ ეს არის გარდაუვალი, იმიტომ ჩვენ ბევრი გვისაუბრია ამასთან დაკავშირებით, რომ აი როდესაც საჯარო არის ფიგურა, ის ვალდებულიც კი არის, რომ ასე ვთქვათ, უპასუხოს ყველაფერს, კრიტიკას მოისმინოს ყველაფერი, ხა სხვადასხვა აზრი არსებობს და მე სიმართლეს გეტყვით, რომ ნამდვილად ვერ ვასხავებ ამ რჩევას და ჩვენს მოქალაქეებს პოლიტიკური შეხედულების მიხედვით, გამორიცხულია ადამიანი არის, ჩემთვის ყველა ძვირფასია ყველა ადამიანი, რომელიც არსებობს, გვისმენს ან მოუწონვა არ მოწონვა, ჩვენი პოლიტიკური გუნდი მოწონს ან არ მოწონს, მაგრამ რეაგირებენ, დამთვლად რეაგირებენ, თუმცა ცდილობენ ხოლმე, რომ როგორმე ეს აირიდონ, მაგრამ რა ვიცი, არ გამოდის, ხშირად არ გამოდის. კი ბატონო, მიუხედავად იმისა, რომ ამ შემთხვევაში საუბრობთ იმ სირთულეებზე, რომელიც ახლავს პირდაპირ თქვა პოლიტიკოსის ცხოვრებასთან, ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანია ის იმიჯი, რომელიც აი მაგალითად გუშინ რამდენიმე ადამიანთან, როდესაც თქვი, რომ დღეს იქნებოდეთ ჩვენი სტუმარი, ერთ-ერთი შეფასება იყო პირდაპირ ასეთი ძლიერი ქალი, მეორე შეფასება იყო ძლიერი პოლიტიკოსი, ამას გარკვეულწილად ის რეგალიების, რომელიც საჯარო სივრცეში საქმიანობიდან გამომდინარე და იმ საპასუხისმგებლო საქმიდან გამომდინარე ადამიანი მოგანიჭებთ, ეს გასაგებია, მაგრამ ხომ არ არის აი ეს ყოველდღიურობაც, რომელიც აი იმ სირთულეებთან იგივე იქ ახლა ახსენეთ, ოჯახის წევრები, მათი ნერვიულობა, ჯამში უფრო მეტ პასუხისმგებლობას გკიდებთ, რომ არ გატყდეთ, იყოთ პრინციპული, რომ ბრძანდებით, ეს ისედაც ჩანს და გარკვეულწილად იმ ტენდენციებთან კავშირში, რომ რომელიც თან ახლავს პოლიტიკოსის ცხოვრებას. ანუ ეს ორივე ერთად, საქმეც და ოჯახში არსებული გარემოც არის თუ არა მთავარი წინაპირობა იმისა, რომ თქვენ ადამიანებმა შეგაფასონ როგორც ძლიერი ქალი და ძლიერი პოლიტიკოსი. რა თქმა უნდა, პასუხისგებლობა საკუთარი ოჯახის წინაშე, რა თქმა უნდა, პასუხისგებლობა ადამიანების წინაშე, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც მე მგონია დღეს პოლიტიკოსებს, ალბათ რაც უფრო მეტად გვაკლია ზოგადად, ეს არის გულწრფელობა და სულ ცდილობ, არ ვიცი როგორ გამომდის ეს უკვე ამორჩეული შესაძლებელია, მაგრამ ცდილობ რომ გულწრფელობა იყოს და გულწრფელი ვიყო ჩემს ოჯახთანაც და ჩემს ასე ვთქვათ ჩვენს ამორჩეულთან და ადამიანებთან, ვინც ყოველდღიურად ჩვენ ასე ვთქვათ გვესაუბრება, იმიტომ რომ იცით, იმდენად ეს ფარისეულობა, სიყალბეს იმდენად არჩევენ ადამიანები, რაც შეეხება პასუხისგებლობას, ჩემი პასუხისგებლობა იყო, რა ვიცი, ყველაფერი ოჯახში თავიდან ბოლომდე, მათ შორის სტუდენტი ვიყავი, როდესაც თორნიკე გაჩნდა ჩემი შვილი, ეხლა დიდია, მუშაობდი ძალიან ბევრს, იმიტომ რომ 90-იანი წლები იყო, გახსოვთ ალბათ, და მაშინ ჩემი მეუღლეს მუშაობდა, ისიც ახალგაზრდა იყო, მე მოხდა ისე რომ თორნიკეს აი დედა ხარ, მაგრამ ვერ უთმობს სათანადო დროს შვილს და ესეც გარკვეულწილად იცით ალბათ რამხელა, ასე ვთქვათ, დიდ წინააღმდეგობებთან არის. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელზეც ჩვენი სტუმრების სულ ამახვილებენ ყურადღებას და ესეც ძალიან საინტერესოა, არ მიყვარს კითხვის ასედას როგორი დედა ბრძანდებით, მაგრამ აი ეს დრო დანაკლისი, ანუ სად ანაზღაურებთ იგივე ოჯახის წევრებთან, მშობლებთან, ნათესავებთან, ანუ იმ ახლო გარემოცვასთან, ვისთან კომუნიკაციაც იდეაში დაგაკლდათ, მაგრამ ალბათ გაქვთ გამოყოფილი რაღაც, არ ვიცი, დღე და ეს დღე შეიძლება იყოს მცოცავი, ანუ გადაიწეს, იმიტომ რომ ყოველდღიურობაც მოითხოვს იმას, რომ მაქსიმალურად იყოს ჩართული საქმეში. აი ეხლა ნამდვილად ვერ ვანაზღაურებ, იმიტომ რომ ეხლა 24 საათი, 24/7-ზე როგორც იტყვია მუშაობთ, იმიტომ რომ წინა საარჩევნო პერიოდია და სულ ესე იყო. ვერაფერი ვერ ამოავსებს იმ დანაკლის, რომელიც ასე ვთქვათ გჭირდება, რომ ახლობელ ადამიანებთან ურთიერთობისას გქონდეს ეს, შობლებთან, შვილთან,
Давид, როგორი დედა ვარ, არ ვიცეს ალბათ უფრო თორნიკეს უნდა გითხოთ, მაგრამ მართლა ვცდილობდი რომ ყველაფერი გამაკეთებინა და ეხლა ვცდილობ. ანუ რა თავარია რომ ყოფილიყო. გლობალურ ჭრილში თუ შევხედოთ, ალბათ ესეც მაქსიმალისტური გათვლა, იმიტომ რომ უკეთესი ხვალ დღესვის ვიცი ყველა. ყოფილიყო კარგი ადამიანი, მე ვფიქრობ რომ ეს ალბათ ეს მიზანი მიღწეულია ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში. Da rachei xeba ekha dros am tsutas namdlot dros deficiti maqs qela esia printsipshi tsina sarchevno kampanis es magram me sanam tsina archevnebamde movidodit manamdes aso vtkat zalyan shezgudvuli mak is dro romelits aris autsilebeli ro mojogtan i kontakto magram printsipshi amas chemi zalyan akhubeli adamianebi gagebit udgebian da es printsipshi sva svagzats arakt da ragats mkhrev gasagebits aris chem dros ai akhla ხსენებ 90-იანებში იყო ასეთი ფრაზა რომ რაღაც პედაგოგებისადმი ჰქონდათ ასეთი დამოკიდებულება რომ ნუ აი რაღაც სულ სხვა სივრციდან, სხვა სისტემიდან და სხვა ფორმაციიდან არიან და გარკვეულწილად ჩვენი რუბრიკაც განაპირობა იმან რომ პოლიტიკოსის ცხოვრება გასაგებია ეს ინტერვიუების ეგრეთ წოდებული სინქრონები რომელსაც მე და ჩემი კოლეგები უწოდებთ ხოლმე მაგრამ ის რაც ყოველდღიურობაში თუნდაც მაგალითად აი იუმორი და რაღაც საკითხები რომელიც რომელსაც თან ახლავს ეს იუმორიც გასაგებია ეს დავარცხნილი ინტერვიუები გასაგებია ის რაც ხდება და მაშინ როდესაც არ ვიცი კანონ პროექტზე, არ ვიცი იდეებზე, შეიძლება ითქვას რომ არის ნამდვილი ჯახი. რამდენად თავად რამდენად თქონიათ ასეთ შემთხვევას და ხშირად, როდესაც მიხვდით რომ აი ახლა არ არის დრო იყოს პოლიტიკოსი და უბრალოდ საჭიროა ენა კვიმატობა. თავად თქვენ თუ გაიხსენებთ ან შეხვედრებს, ან ოფიციალურ შეხვედრებს, რომელსაც არ მიყვარს ესე რაღაც ხისტად და ზედაპირულად გაიხსენეთ კურიოზი ამის თქმა, მაგრამ შეხვედრები თუნდაც ოფიციალური, რომელიც აღმოჩნდა თქვენთვის როგორც პოლიტიკოსისთვის, არამის რომ რაღაც თქვენი გადასახედიდან განგესაზღვრათ რაიმე. არამედ აი უბრალოდ უნდა გეპასუხოთ ენაკვიმატად. რა ვიცი, იცით რა, საერთოდ შეხვედრებზე განსაკუთრებით ახლა ამომრჩეველთან, როდესაც ხვდებით ამომრჩეველს, ყოველთვის უნდა დატოვო ეს პოლიტიკოსობა, ეს რაღაც ოფიციალური მხარე. ისედაც ახლა მე განსაკუთრებით რაღაც ოფიციალური ეს არ მაქვს, მე მგონი აურა. პირიქით ყოველთვის ვცდილობ, რომ რაც უფრო ბუნებრივი ხარ და რაც ხარ, ისე უნდა წარმოაჩინო შენი თავი და ესეც არის ჩვეულებრივად ურთიერთობისას, ადამიანების ურთიერთობისას. ამიტომ კი ხშირად ხუმრობთ ხოლმე, ხშირად ამორჩელოთა მაგალითად შეხვედრაზე უცებ რო შევდივართ სადმე ეზოში და ადამიანების ხედან საუბრობთ იმაზე. ხა ეს ყოველთვის ისე ხდება რომ შეიძლება მოსწონდე არ მოსწონდე, შეიძლება კონდეს გარკვეული მოსაზრება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იუმორი, რაღაც ყოველდღიურობის განხილვა, იმისი თქმა აღნიშნა თუნდაც რა კაი მაგალითად კრიტიკული აზრი რომელიც ძალიან სასაცილოდ მოგაწოდეს ასეთი ყოფილი. კი, როგორ არ ყოფილა, ანუ ეს აი 2014 წელი იყო, მაშინ ადგილობრივი თვითმმართველობის ახლა ბინადან არჩევნებია. მაშინ ესე ვთქვათ, გავიხსენოთ ეს პერიოდი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში ვიყრიდი კენს კახეთში. ახლა მაშინ ესე პარტიულ ნომენკლატურაში არ ვიყავი ჩართული, მაგრამ მალევე მე უკრაინაში წავედი, მაგრამ ძალიან ცდი აქტიური არჩევნები იყო თართული ნაციონალური მოძრაობისთვის 14 წელია, იცით ალბათ ეს რაღაც პოლიტიკურად ძალიან ცხელი იყო. და მეორე ტურში გავედით, ხათა შორის რამოდენიმე ადამიანი გავედით, მაშინ მეც გავედი და ერთ-ერთ სოფელში მივედით შეხვედრაზე. ლაპარაკობთ, საუბრობთ და ბოლოს აი ესეთი რამოდენიმე ბაბუა იდგა ახლა ესე და საუბრობდით და ბოლოს მითხას რომ ფიძია ძალიან კარგი გოგო ხარ, მაგრამ ხმას ვერ მოგწონს, იმიტომ რომ ჩვენ ახლა სხვა პარტიის ამომრჩევლები ვართ, მაგრამ ანუ ის რომ მოეწონე ასე და ჩვენ გადებითად განეწყე, ეს იყო ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? ამიტომ მოდით ესე ვთქვათ, რომ და ესეთი ბევრია ახლა, მათ შორის ჩემი სამსახურეობრივი ასე ვთქვათ პერიოდიდან გამომდინარე, ახლა მე სამართალდამცავ სტრუქტურაში მუშაობ, ძალიან დიდ მუშაობდი, ძალიან დიდი ხანი და პოლიციაში მათ შორის და ქალი პოლიციაში მაღალთანამდებობაზე, ცოტა ესეთი სტერეოტიპები ცილდება, იცით ალბათ, იმიტომ რომ კონსერვატორულ საზოგადოებაში ხშირად ფიქრობენ რომ ეს ძალიან ესეთი, ხო, ძალიან ესეთი პროფესია, რომელიც ძირითადად კაცებს შეიძლება ჰქონდეთ, მაგრამ ესეთი ძალიან ბევრი შემთხვევა ყოფილა ერთ-ერთი. თუმცა ალბათ დასაფასებელია ის იგივე ის პირდაპირობა, რომელიც რეგიონებში განსაკუთრებით არის ხოლმე და მეც ამის ჩვეულებრივ ხანებას შეიძლება. ხო, ეს იყო 2014 წელს, მაგრამ ეხა სიმართლე გითხრათ, ძალიან ბევრი ადამიანს ხვდები და აი მე არ ვიცი ხა როგორ თქვა, მაგრამ მე
არ შემხვედრია ჯერ ადამიანი, რომელსაც უარყოფითი და ნეგატიური რეაქცია. აუცილებლად გავაგრძელებ საუბარს, რეკლამა უნდა გაგვწერას და ის ის სალაუდებული ნაწილი, რომელსაც ვერავულით გვერდს. არ გადართო დარჩით მომართული 92-3-ზე, მაყურებელს კი, რომელიც სოციალურ ქსელში გვადევნებს თვალს, მათაც ვეთყვი, რომ სულ ცოტა ხანში გავაგრძელებ საუბარს ხატია დეკანოიზესთან, პოლიტიკოსთან, არაპოლიტიკური რაკურსი და ძალიან ბევრ საინტერესო აქცენტს დავსვამთ კიდევ ასე, რომ იყავით ჩვენთან ერთად. Radio Georgian Times-ის დილი სტუმარი. ვაგზელებთ საუბარს ხატია დეკანოიძესთან ერთად, რომელიც დღეს არაპოლიტიკური რაკურსით მინდა რომ დაგანახოთ და ამ შემთხვევაში ბევრს ფიქრობდი დამესვა თუ არა ეს შეკითხვა, ნაწილობრივ გასაგებია და ყოველ შემთხვევაში ინტუიციამ კარნახობს როგორი პასუხი შეიძლება მქონდეს ამ კითხვაზე, მაგრამ პოლიტიკოსი და სამზარეულო არის პარალელი, რომლის გავლება შეიძლება თუ უბრალოდ არ არსებობს? არა, ან რა დროს? ხო, ეხლა ნამდვილად წარმოუდგენელია, იმიტომ რომ დაახლოებით ესე 18 საათი ხარ უბრალოდ დატვირთული. როდესაც შეხვედრებს ვასრულებ, შემდეგ ტექნიკურ საკითხებს გავდივართ და ასე შემდეგ. მაგრამ ამ კუთხითაც მე ცოტა ესეთი დამოკიდებული, ცოტა გამაზარმაცა დედაჩემის ასე ვთქვათ დამოკიდებულებამ, იმიტომ რომ არაჩვეულებრივად ამზადებს და არაჩვეულებრივი ისე ვთქვათ გემრიელი ხელი აქვს და ყოველთვის ქონდა ფუფუნება ოჯახში, რომ რაღაცა დედას რაღაც გააკეთებინა, მაგრამ როდესაც სახლში ვარ, როდესაც ასე ვთქვათ ვართ მე და ჩემი შვილი, რასაკურველია ხელგეწიფებათ. კი, ეხლა ვერ ვიტყვი რომ არაჩვეულებრივად შემიძლია რაღაცა ჩემი დედა ჩემისნაირად და გემრიელობები ვაკეთე. აი მაგალითად კერძი, რომელმაც ყველაზე მეტი მოწონება დაიმსახურა ოჯახის წევრების მხრიდან, არის ასეთი გამორჩეული, ან რომელიც უნდათ რომ ხატია მოამზადოს? კი, აი მაგალითად თორნიკე ამბობს ხოლმე, რომ აი ძალიან კარგ სალათებს ვაკეთებ და ბუდი რაღაც სალათა გავაკეთოთ, ან რაღაც ბოლოს სანამ ეს გადავაშვებოდით წინა საარჩევნო კამპანიაში, ეს კოვიდის პანდემია რო იყო, მაშინ სამზარეულოში გადავინაცვლეთ ორივემ და ეს ვაკეთებ, ხაჭაპურს ვაცხობდით სხვადასხვა რეცეპტებით, ამიტომ განსაკუთრებული ეს ესეთი ხიბლი ალბათ ჩემს კერძებს არ აქვს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში როცა ვახერხებ, რასაც ვახერხებ, თუ დრო მაქვს, ნამდვილად მომწონს. ანუ სადღაც ფუფუნებაა ხა ეს ამ ყუთაში ჩემთვის, მაგრამ კარგია. მესმის ძალიან კარგად, მაგრამ ამ შემთხვევაში თუ კი დრო არსებობს და არ არიდებთ ამას გვერდს, ალბათ განსაკუთრებით ოჯახის წევრებს სიამოვნებთ. კიდევ ერთი, რაც ყოველთვის აინტერესებს საზოგადოებას, მით უფრო იმ ადამიანებისგან, ვის საეკრანო სახეს ასე ვთქვათ საქმიანობიდან გამომდინარე იციან, არის დაუშვათ ის საქმიანობა, რომელიც ან დღემდე უცნობია, ან აისახება მაცხოვრებაში როგორც ჰობი, ან უბრალოდ არის გულისწყვეტა, რომ რაღაც უნდოდათ და ვერ მოასწრეს. იყო ასეთი მიმართულება, ან ბავშვობიდან გამოკვეთილი ინტერესი, რომელიც ჰობის სახით ინტეგრირდა ცხოვრებაში, მაგრამ ამისთვის აღარ დარჩა დრო? ან რას გააკეთებდით იმ შემთხვევაში, თუ კი აი მაგალითად გადაწყვეტთ, რომ ხვალ არ იყოთ პოლიტიკოსი? არის ასეთი რამ, რასაც აუცილებლად დაუბრუნდებით? ერთი რაც მინდოდა ყოველთვის დავიწყე ერთი პერიოდი, მაგრამ უბრალოდ ვეღარ გავაგრძელე, ასე ვთქვათ, დროის უქონლობის გამო, ეს არის ფოტოგრაფია, რომელიც ძალიან მაინტერესებს. ეს სრულიად გამორჩეულია, სრულიად სხვანაირი ხედვა გჭირდება, იმიტომ რომ აი სხვანაირად უნდა დაინახო ადამიანები ზოგადად გარემო და არაჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, თვალი უნდა კონდეს და ეს მართლა მაინტერესებს. ამას თავის ტექნიკა აქვს ალბათ და მართლა ძალიან შემოქმედებითი უნდა იყო. რამოდენი ერთხელ იყო რომ გადავწყვიტე რაღაც მართლა სერიოზულად მოვკიდებოდი, მაგრამ შემდეგ კვადროის უქონლობის გამო, ანუ აუცილებლად მინდა, როდესაც დრო მექნება და ალბათ მექნება აი ამ კუთხით, ასე ვთქვათ, ცოტა რაღაც გარკვეული უნარები შევიძინა. ეს ერთი. მეორე, ეხა მაგალითად მთელი ცხოვრება მაქვს, ასე ვთქვათ, აქტიურად დილის, როგორ გითხრათ, დილის სიმბოლო, რომელიც იყო ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი. ხო, ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი. მე ცხოვრობ, ასე ვთქვათ, პლატოზე ცხოვრობ და აი ჰაერი დილას ადრე, რა ვიცი, მაგალითად ლისის ტბა არის ძალიან ახლოს და წყლებია ყოველდილოს, ესე სანამ როცა თბილისში ვარ ხოლმე, ყოველთვის ესე დილას ადრე სირბილი იყო ჩემთვის, ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ
მე რაღაც პრობლემა მქონდა მუხზე ცოტა, მე ახალგაზრდა რო ხარ, სხვა შესაძლებლობები გქონდა, შემდეგ უკვე სხვა შესაძლებლობები. ამიტომ სადაც ყველგან, ყველა ქვეყანაში, ხა ძალიან ბევრ ქვეყანაში მიმუშავია და ყოველთვის დილის სირბილი იყო ჩემთვის განსაკუთრებული ენერგიის მომცემი და აი ცოტა აი მენატრება ხოლმე ხა რაღაც გარკვეულ წილას დიახ. დღეს რატომღაც ასეთი აქცენტები დაისვა და ყოველ შემთხვევაში ასე გამოიკვეთა რომ ძალიან ბევრი რამისთვის და ვინმესთვის შეიძლება არჩება დრო და უკვე გძნობ რომ ასეთ ამ მიმართულებით არიან ალბათ მეგობრებიც ყოველ შემთხვევაში ამ პოზიციაში ვისთვისაც ნაკლებად გაქვთ დრო მაგრამ აი მათი როგორ გამხნევებენ რას წერენ რას გეუბნებიან როცა გირეკავენ როცა არის ესეთი აქტიური ამ შემთხვევაში წინა საარჩევნო პერიოდი და მაშინ როდესაც არ გაქვთ დრო ალბათ მათი გამხნევებაც და ის ერთი სიტყვაც არის ალბათ მნიშვნელოვანი მაგრამ ამას თან თუ ახლავს ამოდროულად ვიკითხავ კრიტიკაც და დავუშვათ რას გირჩევენ ანუ ასე ჯობია ისე ჯობია რა ტიპის კომუნიკაცია გაქვთ მეგობრებთან რომლებსაც როგორც ოჯახის წევრებს აკლიათ ხათია ხო კომუნიკაცია ისეთი აი როგორ ახარ და შეიძლება რაღაც ეს მუდმივად არის რასაკურველია ზარები საუბარი დრო როდესაც არ გაქვს ხა ყველა გიფრთხილდება ხო იმიტომ რომ იციან რომ ამდენად ძალიან დიდი პასუხისგებლობა პასუხისგებლობა უდიდესი ჩვენი ამოჩევრის წინაშე მათ შორის იმ პოლიტიკურ გუნდის წინაშე რომელსაც მე წარმოვადგენ ჩემი ოჯახის წინაშე იმიტომ რომ მნიშვნელოვანია თან ხა რთულია ჩვენი ოლქი რთულია თავის მხრივ და ყველა ოლქი რთულია თბილისში და ყველა რეგიონში და მე ვფიქრობ რომ ეს არის ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები ზოგადად. ამიტომ ეს ყველას ესმის რასაკურველია და ესმის იმდენად რამდენადაც ხედავენ რომ დაკავებული ხარ, ჩართული ხარ და ეს პასუხისმგებლობა რომელიც ალბათ ჩანს და იმედია ჩანს და ამას ხედავს ამომრჩეველი და ადამიანი, იმიტომ რომ ადამიანებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია დაგინახონ ისეთი როგორიც ხარ და როგორ უდგები ამა თუ იმ საქმეს. ამიტომ ყველა ხვდება ამას გაგებით. აი მაგალითად გამოყოფილი დრო მაქვს დილას საჭესთან როჭდები, ყურსასმენებს ვიკეთებ და ურეკავ დედას მაგალითად და ესე საუბრობთ რაღაცა რამოდენიმე წუთი. ხა ეს არის ადამიანი, რომელიც ჩემი ცხოვრების უდიდესი, ასე ვთქვათ, ნაწილია, ხო? და დღეში რამდენჯერმე საუბრობდით და სხვა შორის პანდემიის პირობებში არიყვნენ თბილისში და ვცდილობდით რომ თბილისში არ ყოფილიყვნენ და აი მიუხედავად ამისა, სულ ვაპარაკობდით რამდენჯერმე რაღაც ესეთი ვიდეო თვალით და ასე შემდეგ, მაგრამ ეხლა უბრალოდ ამის არ მწერია და ეს გამოყოფილი მაქვს და ერთი სული მაქვს დილას რო ჩავждდები, რომ აი დედაჩემს დაურეკო და რაღაც მომიყვეს მითხრას, გამომხნევოს, აი ეს არის როგორ გითხრათ, ალბათ ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დროა. ეხლა სხვა შორს, ეხლა ვერ მოვასწარი. თქვენთან რომ მომდიოდი. ჩვენი ბრალია და ჩვენ ვუყურებთ. არა, თქვენთან რომ მომდიოდი, იმიტომ რომ რაღაც დილიდან ზარები მქონდა მაგრამ. ჩება დრო მუსიკისთვის ან იმისთვის, რაც დაუშვათ. არა, ეხლა არა, მაგრამ მუსიკა არის ჩემთვის აი რა ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანი. საყვარელი შემსრულებელი. ესე იცით რა გარკვეულ ეხა მაგალითად აი ჩემი საყვარელი ესეთ ჯგუფი ეს არის Mumford & Sons რომელიც ძალიან მიყვარს და ჩემი სანამ პანდემია დაიწყებოდა მინდოდა რომ მათ კონცერტზე წასულიყავი ერთხელ მაგრამ ალბათ აუცილებლად მოხვდები ერთხელ ხო ეს არის ძალიან ესე ვთქვათ დიდი ხანია მომწონს კი ბატონო და ცალკე ხა ბევრი შემსრულებელი მომწონს ხა ესე ცალკე გამოყოფა ეს ერთი ჯგუფი შემსრულებელი ეს მაინც დავა კონკრეტე ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა რომელიც ესე ამეკვიათ ამ ჩვენი საუბრიდან დღევანდელი საუბრიდან რომელიც რამდენიმე წუთის წინ თქვით ერთი კონკრეტული ფრაზა რომ პოლიტიკური შეხედულებით არ არჩევთ ადამიანებს ამან დაბადა კიდევ ერთი კითხვა მე ყოველ შემთხვევაში მქონია იმის ფუფუნება დავუშვათ თავად მენახა და ყოფილიყავი იმ დიალოგების მონაწილე რომელიც ეგრეთ წოდებულ პოზიციასა და ოპოზიციას შორის იმართებოდა ხოლმე თუნდაც საპარლამენტო სივრცეში და დავუშვათ იქ ცხარე კამათის მიღმა ხედავდი როგორ ვითარდებოდა მოვლენები ეგრეთ წოდებულ ბუფეტში რომელიც პარლამენტს გააჩნდა და აი ასე მინდა დაგისვა შეკითხვა მიუხედავად იმისა რომ ოპონენტები ბევრი ყავთ რომლებიც ბევრი რამის გამო გაკრიტიკებენ სული სმისის განვლილი წლები და ასე და ასე შემდეგ ოპოზიციური სპექტრიდან მოდით ასე ვიტყვი არ დავაკონკრეტებ მაგალითად მართველ გუნდს საპარლამენტო ან თქვენთვის სამ შემთხვევაში ოპოზიციას თუ გარეს ვინც ვერ მოხდა პარლამენტში აი პერსონა რომელთანაც იმ თემების მიღმა რომელზეც ქონია დაუშვა ცხარე კამათი და იყო ნამდვილი პოზიციების ჭიდილი, როგორც პიროვნება გახსენდება დადებითად.
რა ვიცი, ბევრი. ეხა ამ წუთას რომ გითხრათ, რომ ვინმე მართველი პარტიიდან ეხა მახსენდება, ესე იმიტომ მე პარლამენტში არ ყოფილვარ, ანუ ამ მოწვევის პარლამენტში, ამიტომ იმ ადამიანებს ესე პირადად არ ვიცნობ და რა ვიცი, არ მქონია ესე შეხება აქტიურად, მაგრამ ოპოზიციასთან უფრო საპარლამენტოც და არასაპარლამენტოც. რა ვიცი, ყველათან ესეთი ცოტა ესეთი სიტუაცია, რომ ის ადამიანები, ვინც ჩვენი ასე ვთქვათ, სხვა პოლიტიკურ პარტიებს წარმოადგენენ დღეს, განსაკუთრებით აი მაგალითად ევროპული საქართველოს გირჩი, ასე შემდეგ ვაშაძის პარტია, ესენი ყველა ნაციონალურ მოძრაობაში იყვნენ და ეხა ყველას ვიცნობდი ხო დიდი ხანი. ამიტომ ჩემთვის ეხა ამ ადამიანებთან მიუხედავად იმისა, რომ ბევრ რამეში არ ვეთანხმებით, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი რამე მაგალითად მიუღებელია ან სხვადასხვა პოლიტიკურ პლატფორმაზე ვართ, ეხა ადამიანურ ფაქტორებში კი არა, მე არ მაქვს ასე ვთქვათ, არ შეიძლება ადამიანს კონდეს სიძულვილი, ასე ვთქვათ, რაიმეს მიემართ. ანუ ეს რაც არ მომწონს მე მართველი პარტიისგან, ეს არის სიძულვილის და ზიზღის ფრქვევა, წარმოუდგენელია. არ შეიძლება უბრალოდ ეს სიძულვილი კონდეს, იმიტომ რომ არგუმენტაციებით გამათი ყოველთვის შესაძლებელია, ხო? ხა შეიძლება არ ეთანხმებოდეთ და მართლა არ ეთანხმებით. აი შეიძლება რაღაც გაკრიტიკებდნენ, უსამართლოდ გაკრიტიკებდნენ, მაგრამ რაღაცა გადაკვეთის წერტილები შესაძლებელია ვიპოვოთ, იმიტომ რომ პოლიტიკა საჯაროა და ეს საჯარო სივრცეში უნდა გამოვიდეს, მაგრამ არგუმენტებით. ამიტომ მე მაგალითად ყველასთან პირადად, ეხა ყველასთან ნორმალურად ნორმალური ურთიერთობა გვაქვს, საუბრობ თანამშრომლობ ფაქტორის მინიმუმ გამარჯვების არ თქმა ასეთ რამ წარმოუდგენელია. არა, არ არსებულია, ხა არ არსებობს. მე ხა ჩვენ კონკურენტებიც კი მოლქში წარმოუდგენელია, ვინმეს ოდესმე გამარჯობა არ უთხრა, რა სისულელი არა. მაგრამ აი თანამშრომლობთ ხა მაგალითად რაღაც პარტიების შეთანხმებაზე ვიყავით ბორჯომში და იქ საუბრობდით სხვადასხვა პოლიტიკური გუნდის ლიდერებთან, პოლიტიკურ ლიდერებთან ერთად. ამიტომ ჩვენი სტრატეგია გვაქვს ყოველას პარტიას და ჩვენი განვითარების ხედვა გვაქვს, ჩვენი ხედვა გვაქვს და ეს უნდა დავანახოთ ამ მრჩევლს, რომ აჩვენოთ, რომ ეხა ეს არის, თუ მოგწონთ, აირჩიეთ, ხო? ანუ მრავალფეროვნება და ეს არის ალბათ კონკურენცია. ხო, ეს არის კონკურენცია, ამიტომ ის, რომ ეხა ერთმანეთს რაღაც სიძულვილით მე ნამდვილად მიუღებელია ჩემთვის და ეს უზრდელია, უზრდელობა არ მომწონს საშინლად, ეს რაღაც ესეთი უხეშად ძველ კვეთრავთ ძველ ბიჭური რაღაც მანერა იმის საუბრის და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ჩვენ ვართ ადამიანები უბრალოდ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ქვეყნისთვის ყველას ჩვენებურად გვესმის, როგორია ამ ქვეყნის მომავალი და განვითარება. ამიტომ მე მგონი ერთ საქმეს ვაკეთებ, შეიძლება სხვადასხვა ასე ვთქვათ კონფიგურაციით, ამაში ეხლა ვერ ჩავრთავ მართველი პარტიის წარმომადგენელს. გასაგებია კიდევ ერთ შეკითხვა ამ შემთხვევაში უშუალოდ გარდერობთან დაკავშირებული, ყველა მიცის და რაც უფრო გადის დრო, იცვლება მიდგომები, იცვლება დამოკიდებულებები და ადამიანებს აქვთ ინფორმაცია საზოგადოებას გულისხმობ, ვინც იცის მაგალითად რომ პოლიტიკოსის ცხოვრებაში მით უფრო ოფიციალური ვიზიტების დროს არსებობს გარკვეული ეტიკეტი, არსებობს გარკვეული შტრიხები, რომელიც დასაცავია და ეს გამოისახება დაუშვათ მის ვიზუალზეც და იცის რომ დაუშვათ მაისურით რომელიმე ასამბლეაზე მაგალითად არ წარდგება და ეცმევა უცებად ექსტრა პიჯაკი ეგრეთ წოდებული და ასე შემდეგ. რამდენად რჩება ერთი მხრივ დრო იმისთვის რომ დაუშვათ კონდეს გარდერობში ის რაც ყველაზე მეტად გსურთ და ზოგადად რა ადგილი უჭირავს აი მოდას, მოდურ ტენდენციებს და მსგავს მიმართულებას თქვენ ცხოვრებაში? ხო, ჩემი გარდირობი ხა შედგება ორი ძირითადი ნაწილისგან, ხო? ეს არის ოფიციალური, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილების მანძილზე პერანგები და უშუალოდ ის რაც გჭირდება შეხვედრებისთვის და მეორე უდიდესი ნაწილი აქვს არა ძალიან ყოველდღიურ დასაცმელს, რაც ძალიან მიყვარს. აი მაგალითად ჯინსი, ჩაულებრივი, ასე ვთქვათ, ხო, კედი, ჩაულებრივი სპორტული ფეხსაცმელი, მაისური, ეს მართლა ჩემთვის ესეთი, როდესაც აი მაგალითად არ არის ესეთი აქტიური წინასაარჩევნო კამპანია და გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ გვეცვას ესე ყოველდღიურად, მაგალითად, რა ვიცი, ჩემთვის ეს სპორტული ფეხსაცმელი და ჯინსები არის ერთ-ერთი ძალიან ხშირად გავსულ ვარ ისე, რომ აი ჩემი შვილის მაისური ჩამიცოს. ანუ ეს კარგია, იმიტომ რომ ჩემ არ არის ჩემთვის რაღაც ესეთი გარკვეულწილად მისწრაფება, ხო? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ართული რომ აუცილებელია გარდირობი იყოს რაღაცა ფუფუნების ასე ვთქვათ საგანი. არც მაქვს ამის შესაძლებლობა, არც თვლი ესე. იმიტომ რომ ასე ვთქვათ
ესე მგონია რომ რაღაცა ზედმეტი ამაზე დიდი ყურადღების გამახვილება, თუმცა რასაკვირველია შეხვედრაზე ყოველდღიურად ეხლა ჩაულებრივად აბსოლუტურად გასაგებია. მიუხედავად იმისა რომ მხოლოდ დღევანდელობასთან კავშირში ვცდილობ რომ არ დავსვა კითხვები და არამედ მინდა რომ რაღაცნაირად მოვიცვა თქვენი ცხოვრება და დაიხატოს თქვენი პორტრეტი, უფრო მეტად გაიცნონ თქვენი პერსონა, ისევ როგორც ეს მოხდება ამ რუბრიკაში, მაშინ როდესაც ნებისმიერი პოლიტიკური პარტიისგან მის ლიდერებს უმასპინძლებთ. აი ასეთი კითხვა მინდა დაგისვათ და აბსოლუტურად დადებით კონტექსტში, ეგრეთ წოდებული ჭოროობა, რასაც ეძახიან ხოლმე ყავაზე, ანუ საუბრები მეგობრებთან, ახლო გარემოცვასთან და თემები, რომელიც არის ხოლმე წამოჭრილი, აი ყველაზე მეტად რა გახსენდებათ? თუნდაც აი პანდემიის დროს, მაშინ როდესაც თუნდაც ვიდეო კოლით იყო საშუალება რამდენიმე მეგობარს გესაუბრო და თუკი იყო ასეთი, რა მიმართულებით აქტიურობთ ხოლმე თქვენ? აი რა აქცენტებს სვამთ მაშინ? ასე იგი, მე მაგალითად მინდა გითხრათ, ყველა ჩემმა მეგობარმა იცის ეს, რომ ყველაზე ბოლოს ვიგებ რაღაც ინფორმაციას, რასაც ქვია ეხა ჩვენ ის მე ნაცრს ჭორი, რასაც ქვია, იმიტომ რომ ჯერ არ გაქვს დრო რომ რაღაც ეს ინფორმაცია აიღო, მაგრამ ჩემთან, აი საუბრის მეგობრებთან, ოჯახის წევრებთან, ეს არის აი ყოველდღიურობაზე მეტად უფრო ალბათ მათი მოსაზრებები გაინტერესებს და ჩაულებრივი ხა ადამიანურობა რომ რაღაც ინფორმაცია ვიღაცაზე შეიძლება მოისმინო და გაინტერესოს ის, მაგრამ ისე რომ ეს იყოს რაღაცა იდეა და აი მე ნამდვილად მაინტერესებდა სხვა ადამიანების ცხოვრება, ესე არ არის. თუმცა ჩემი მეგობრების რაღაც მათი მოყოლა, დედაჩემი, мама ჩემი შობლების, ასე ვთქვათ, ეს არის ძალიან ესეთია რა, აი საუბრობთ ყავაზე, ჩაიზე, მაგალითად და ყველაფრის მოსმენა სიამოვნებს და მიყვარს. აი პანდემიის დროს ძალიან გამიჭირდა მართლა, იმიტომ რომ ჯერთი გახსოთ ალბათ ერთი თვე მანქანით გადაადგილება შეიძლება და წარმოუდგენელი რაღაც, ასე ვთქვათ, წარმოუდგენელია ეს და მე შეხოთშორის მივხედავთ იმისა, რომ ყველა ამაზე არ საუბრობს ოპოზიციიდან, მაინც ფრთხილობენ. მე ყოველთვის საუბრობ, რომ ეს პოლიტიკა რაც არის კოვიდის წინააღმდეგ არ არის გამართლებული ხელისუფლების მხრიდან, იმიტომ რომ ნამდვილად ადამიანების ციხე კარანტინში გამოკეტვა და ასე შემდეგ, ეს წარმოუდგენელია, მაგრამ ამაზე სხვა დროს ეხა ეს სერიოზული საკითხია. კი ბატონო, აქვე კითხავ, რადგან მანქანა ახსენეთ, როგორი მძღოლი ხარ, თურჩი თუ მორჩილი? არა, კარგი, სხვათაშორის, ანუ ფრთხილი, კარგი, ძალიან დიდი 16 წლიდან მანქანას მართავ, ეხა მე მართვის მოწმობა ავიღე. და რა ვიცი, ნორმალური არ მქონია ესეთი შემთხვევა განსაკუთრებული. ბოლო შემთხვევა მქონდა, გახსოვთ, პანდემიის დროს იყო. მანქანა სახლთან დავაყენე, მე პატარა მანქანა მყავს, პატარა Fiat 500, ძალიან პატარაა, იმიტომ რომ გადასარევია ქალაქში, ყველგან აჩერებ, არანაირი პრობლემა არ გაქვს, იმიტომ რომ ეს დიდი მანქანები, ფიქრობ, რომ გარკვეულ სიხშირესთან არის და აპრილში თოვლი მოვიდა თუ გახსენებთ თბილისში და სახლთან დავაყენე მანქანა და წავედი ფეხით რაღაც საღამოს ბარდნის ასეთი ისა და მოვედი და თურმე დიდი მანქანა მოცურდა, ძალიან დიდი ესეთი ჯიპი და დაეჯახა ჩემ პატარა მანქანას მაინც და მაინც და ბოლოს ეხა უბრალოდ მართლა დროჯერ პანდემია იყო, დახურული იყო, მე საარჩევნო კამპანია დაიწყო და ეხა ცეთყობა ჩემ პატარა Fiat-ს. კი ბატონო, ძალიან ცოტა დრო გრჩება, გვანიშნებენ კიდეც რომ უნდა დავასრულოთ და აი ეს მარტივად დავსვავ კითხვას სოციალურ ქსელიდან, ზოგადად არსებული კრიტიკიდან. თუ კი გახსენდებათ რაიმე რაზეც უბრალოდ გული დაგწყათ, იმიტომ რომ თვლით რომ არ ხართ ასეთი ადამიანი, ასეთი შეფასება მოიკითხეთ, ან უბრალოდ გითხრეს თუნდაც ოჯახის წევრებმა და ყველაზე დიდი სურვილი რაც გინდათ რომ უახლოეს მომავალში ახდეს, მოხდეს და ასრულდეს. ძალიან გამიცდი სოციალურ ქსელში აი ამ ბინძურ კამპანიას ჩემი ოჯახის წევრების მიმართ, ჩემი შვილის მიმართ, რაღაცა აგორებულ კამპანიას, მე ჩემ შვილს, ჩემი ყოფილი მეუღლე, რომელიც რომელთანაც ჩვენ ვიცხოვრეთ, არაჩვეულებრივი ადამიანი იყო, გარდაიცვალა 2016 წელს, ძალიან ახალგაზრდა, არაჩვეულებრივი მამა და აი რაღაც ჩემ შვილთან კონტექსტში მოკეთ უამრავ რაღაც სიბინძურეს წერდნენ რამოდენიმე კვირის წინ და ეს ძალიან გამიცადე და აი ემოციურად ნამდვილად შემოხო, იმიტომ რომ ეს ადამიანი ჩვენთვის ყველაზე დიდი ტრაგედია იყო ცხოვრების ჩვენს ოჯახში. მიუხედავთ იმისა, რომ რაღაც პერიოდი ერთად არ ვიცხოვრეთ, აი ჩემ შვილზე როდესაც წერენ ჩემს ოჯახს, აი ამას გამიცდი ხა. ჩემზე მომისმენია ძალიან ბევრი რამ და უცნაურობები, მათ შორის მომისმენია, აი რა ვიცი, ყველაფერი, ყველანაირი სიბინძურე, მაგრამ ნუ ხა ეს გასაგებია თან შეკვეთილ, ასე ვთქვათ, პოლიტიკას ამ ვინც წერს ეთყობა, მაგრამ ნუ რა, არა, ესე ხდება ხოლმე საჯარო. სურვილი, რომელიც ყველაზე მეტად არის კავშირში პერსპექტივასთან, მომავალთან, პროგრესთან, აი რას ისურვებ? ნუ პირველი სურვილი ეხლა ნასაკვირველია გამარჯვება არჩევნებში, ეს ერთი, ეს ამ ნაწილში ეს გასაგებია, მეორე ეს, როგორც მოქალაქე. როგორც მოქალაქე
მოქალაქე მე მინდა რომ ისეთი აი კანონის უზენაესობის ასე ვთქვათ საკითხში ჩვენს ქვეყანაში იყოს ყველაფერი ისე როგორც ასე ვთქვათ უნდა იყოს და არ იყოს და უშოთ რაღაც ჩავარდნები რომელიც იყო წლების მანძილზე და მესამე დიდი სურვილი მინდა რომ ჯამთელად იყოს ჩემი ყველა მე ახლობელი ჩემი მშობლები ძალიან ნერვიულობ მათ იმიტომ რომ არ არიან ხოლმე ჯამთელად და რა ვიცი აი მინდა რომ არაფერი ესეთი მივხედავთ ვი ყველაფერი გვეხება და ეხა უამრავ ადამიანს ხედავ რომელსაც წამალს ყვერყიდულობს ძალიან უჭირს მივხედავთ ამისა მე ვფიქრობ რომ გვაქვს იმის შანსი რომ ამ ყველაფერს გავუმკლავდეთ ამიტომ არაფერი განსაკუთრებული სურვილები არ მაქვს მესმის ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ პირველ რიგში იმისთვის რომ დაგვითმეთ დრო მადლობა ძალიან სასიამოვნო იყო ამ ასეთ ჩემთვისაც არ მალავ ემოციას და ასეთი მელოდინის მქონდა რომ იქნება როგორც მსმენელისთვის სასიამოვნო ასევე ჩემთვისაც ის გატარებული დრო რომელსაც ამ სტუდიაში დავყოფ მით უფრო ამ რუბრიკაში შევახსენებ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს რომ ჩვენ მასპინძლობდით რუბრიკაში პოლიტიკოსები არაპოლიტიკური რაკურსით ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთ ლიდერს ხატია დეკანოიძეს და მე მასთან ერთად გემშვიდობებით თქვენს გვიყურეთ გვადევნოთ თვალი სოციალურ ქსელშიც რადიო ჯორჯიან ტაიმსი და FM-ზე გახსოვდეთ მთავარ სიხშირე 92.3 ბედნიერად ხვალამდე რადიო ჯორჯიან ტაიმსის დილის სტუმარი